დაკლოს საქართველოში მიმდინარე მოვლენები ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი დღეს პარლამენტმა მესამე მოსმენით უნდა დაამტკიცოს. ძირითად ფინანსურ პარამეტრებს კანონმდებლებს ფინანსთა ახალი მინისტრი მამუკა ბახტაძე წარუდგენს. 12 მილიარდ 459 მილიონი ლარი, ასეთია ქვეყნის 2018 წლის ბიუჯეტი. ცნობილია, რომ პროექტს მხარს ნაციონალური მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსი არ დაუჭერენ. რუსტან ჯაბანიშვილი დოკუმენტის დამტკიცებამდე შეფასებებს გაკვეცნობს. 2018 წლის ბიუჯეტის განხილვა პარლამენტში რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს, თუმცა ფინანსთა მინისტრს ამ დროისთვის წინასწარ აიმე კომენტარი ან შეფასება ჟურნალისტებთან არ გაუკეთებია. მისი მოადგილის განცხადების თქმით კი ბიუჯეტი სწორადაა დაგეგმილი და ის მაქსიმალურად პასუხობს ქვეყნის წინაშე არსებულ გამოწვევებს. გიორგი კაკაურიძე ამბობს, რომ ეს ბიუჯეტი ასევე უზრუნველყოფს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასაც. მომავალი წლის პრიორიტეტულ სფეროებად მთავრობას განსაზღვრული აქვს ინფრასტრუქტურა, ჯანდაცვის და განათლების სამინისტროები და ყველაზე მეტად დაფინანსება სწორედ ამ სამი მიმართულებით იზრდება. 2018 წლის ბიუჯეტში არ არის ასახული სტრუქტურული რეორგანიზაციის შედეგად გამოთავისუფლებული თანხების რაოდენობა და გიორგი კაკაურიძე კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ ეს დეტალები მას შემდეგ ახდება ცნობილი, რაც რამდენიმე თვეში სტრუქტურული რეორგანიზაციის პროცესი სრულად დასრულდება. ეს არის ბიუჯეტი, სადაც გათვალისწინებულია ინფრასტრუქტურის რული ხარჯების მნიშვნელოვანი ზრდა და სწორედ ეს ინფრასტრუქტურული ხარჯები არის ის, რაც ჩვენ ეკონომიკას მიცემს პოტენციალს უფრო მეტად გამოიყენოს ის სატრანზიტო თუ ტურისტული პოტენციალი, რომელიც ქვეყანას გააჩნია. სწორედ ეს არის ბიუჯეტი, რომელიც მომდევნო წელს და ეს არის 2017-21 წლების ფისკალური ჩარჩოს ფარგლებში მომზადებული დოკუმენტი, რომელიც პასუხობს ყველა იმ გამოწვევას, რომელიც ჩვენ ეკონომიკას დღეს აქვს. ოპტიმიზაციის შედეგები გამოჩნდება მას მერე, რაც ახალი მინისტრები დაიწყებენ ახალ სტრუქტურებში ხელმძღვანელობას და რაც ოპტიმიზაციის რესურსი ადმინისტრაციულ ნაწილში გამოთავისუფლდება, ეს ნახა მიემართება შესაბამის სამინისტროებში პროგრამული დაფინანსების კუთხით. ბიუჯეტის პროექტს მხარს არ უჭერს ოპოზიცია, ისინი ამბობენ, რომ დოკუმენტი არასწორადაა დაგეგმილი და მასში არ არის გაწერილი მოსახლეობის სოციალური საჭიროებები. ოპოზიციაში ამტკიცებენ, რომ მთავრობას ჰქონდა იმის ფინანსური რესურსი, რომ უფრო მეტად მიმართულიყო, უფრო მეტი ყურადღება დათმობოდა მოსახლეობის სოციალურ საჭიროებებს, თუმცა მათ ეს არ გააკეთეს. შენ წარადგინა ბიუჯეტის ალტერნატიული ვარიანტი, როგორ შეიძლება მოხდეს ისე, რომ ამ საყოველთაო გაჭირვებაში ხარჯები ისე გადანაწილდეს, რომ მცირე ბიზნესისთვის მოხდეს მნიშვნელოვანი და ზოგადად ბიზნესისთვის გადასახადების დაწევა და განსაკუთრებით დაეხმაროს ეს მცირე ბიზნეს და ამავდროულად დანაზოგი, რაც ბიუროკრატიულ ხარჯს უნდა მოაკლდეს, მიემართოს სოციალური მიმართულებით, იმისათვის რომ გაიზარდოს პენსია, გემრიელების შემწეობა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დახმარება. მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტი გაიზარდა 1 მილიარდზე მეტი მოცულობით, ამას დამატებული კიდევ სხვა ხარჯები 2017-ში ჩაწერეს, ნამდვილად ხარჯება 2018-ში და თითქოს მილიარდ ნახევარიანი ზრდა არის. ეს ბიუჯეტი არ ემსახურება ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას და არც სიღარიბის შემცირებას. მასში არის უამრავი უსარგებლო ფუჭი ხარჯები, გაბერილი ბიუროკრატია და გარდა ამისა ბიუჯეტი არის დაუბალანსებელი, უზარმაზარი შიდა და საგარეო ვალით ხდება მრავალი ხარჯის დაფინანსება. ამიტომ ეს ქმნის რისკს, როგორც ლარის გაუფასურების, ასევე ფასების დისა 2018 წელს. ოპოზიციის შეფასებებს და კრიტიკას არეთახმებიან მართველი გუნდის წარმომადგენლები. ისინი ამტკიცებენ, რომ ბიუჯეტი სწორადაა დაგეგმილი და აი სოციალური საჭიროებები, რაზეც მათი ოპონენტები საუბრობენ, შეძლების დაგვარად მაქსიმალურად ასახეს 2018 წლის ბიუჯეტში. მართულ გუნდში ასევე აცხადებენ, რომ მომდევნო წელს ეკონომიკური ზრდა შეადგენს 4.9% და დეფიციტის ციფრი იქნება, დეფიციტის მაჩვენებელი იქნება 3%, რაც წინა წლების ბიუჯეტთან დარებით ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელი იქნება. ეს არის დაბალანსებული მაკროეკონომიკურად ერთ-ერთი ყველაზე გამართული ბიუჯეტი, რომელიც ბოლო პერიოდში ჩვენ გვქონია. ერთ-ერთი ყველაზე დაბალი დეფიციტი გვაქვს საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შეთანხმებული 3%-იანი დეფიციტი, რაც ბოლო პერიოდში პრაქტიკულად ჩვენ არ გვქონია. მიდაგეთხრათ 4.5%-იანი მთლიან შიდა პროდუქტის დაზე არის დაგეგმული. ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად ასიგნებები ხარჯებისთვის მომდენო წელს 2018 წელს გვექნება 12 მილიარდი 400 მილიონზე მეტი, პრაქტიკულად მომავალ წელს დაიხარჯება 740 მილიონი ლარით მეტი, ვიდრე ხარჯავთ წელამდე.
მოიცავს. სოციალური ხარჯების მიმართ, მე მგონი ქართული ოცნების გუნდის დამოკიდებულება ზოგადად ცნობილია დიდი ხანია. იმ შესაძლებლობების პარალელში, რაც ბიუჯეტს ჰქონდა, იმისაც რომ შეენარჩუნებინა ის ბალანსი, რომელსაც მოგახსენებდით, რაც იყო შესაძლებელი, ეს ჩაიდო და წავიდა ჩვენ ამას გაგებით უყურებთ, თუმცა ახლა ყოველთვის ყველა მთავრობას აქვს სურვილი, რაც შეიძლება მეტი ჩადოს სოციალურ ხარჯებში. ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველო, აქ საკითხი დგას, რამდენი უფლება შეგიძლია შენთავს ვიცე ყველა დანარჩენი არგუმენტების გათვალისწინებით. ამდენად ჩვენ საერთოდ მიგვაჩნია ეს ციფრი, რომელსაც ჩვენი ბიუჯეტი, ჩვენი მთავრობა წარმოადგენს. მას შემდეგ, რაც 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა დასრულდება პარლამენტში, დოკუმენტს კენჭს დღესვე უყრიან.